მოგესალმებით, ფერმერებისა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულთათვის აგროს სიახლეებს კვლავ მე გიგა აბულაძე წარმოგიდგენთ. მედია კამპანია ერთად ვებრძოლთ აზიურ ფაროსანას გრძელდება. შეგახსენებთ, რომ მას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებებს. გასულ კვირას საინფორმაციო სააგენტო გურიის მოამბებ გავრცელა ინფორმაცია სათაურით ფაროსანას საწინააღმდეგო პრეპარატი ოზურგეთში მამაკაცი გარდაიცვალა. როგორც სტატიიდან ირკვევა, სოფელ შემოქმედში მამაკაცი მას შემდეგ გარდაიცვალა, რაც სხვენში გაურკვეველი ქიმიური პრეპარატი გამოიყენა. შესაძლო მიზეზად აზიური ფაროსანას წინააღმდეგ განკუთვნილი პესტიციდის თუნდაც არასწორი გამოყენების შემთხვევაში გარდაცვალების შედეგს გამორიცხავენ სურსათის ეროვნულ სააგენტოში. როგორც მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნიკოლოზ მესხი განმარტავს, სავარაუდოდ მამაკაცის ხვენს სხვა პრეპარატით წამლავდა. უფრო მეტი დეტალი კი ექსპერტიზის შემდეგ გაირკვევა. პირველადი ინფორმაციით ჩვენ რაც გვაქვს ამ ეტაპზე გამოყენებული იყო სხვა პრეპარატი და არა ის კონკრეტული პრეპარატი, რომელიც ჩვენ გადავეცით მოსახლეობას აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებების დროს, თუმცა ამ პრეპარატსაც არ შეუძლია გამოიწვიოს ამ შესყურების დროს ესეთი შედეგი. როგორც თქვენ გაქვთ ინფორმაცია უკვე ჩანიშნული ამასთან დაკავშირებით ექსპერტიზა და უკვე კონკრეტული პასუხები იქნება ამ ექსპერტიზის და დაველოდოთ ამ შედეგებს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ იგივე დახურულ სივრცეებში, იგივე საცხოვრებელ სახლში, უპირველესად სხვენში დაუშვებელია იმ პრეპარატების გამოყენება, რომელიც გამოიყენება სოფლის მეურნეობაში. ამიტომ ჩვენ არასოდეს არ მიგვიცია რეკომენდაცია იმის, რომ ჩვენს მიერ გადაცემული პრეპარატი ყოფილიყო გამოყენებული. ეს არა მარტო ჩვენს მიერ გადაცემული ნებისმიერი ქიმიური პრეპარატის გამოყენება, ესე საცხოვრებელ სახლში დაუშვებელია ის, რომელიც გამოიყენება სოფლის მეურნეობაში. თუმცა ჯანდაცვის სამინისტრომ ამ კუთხით გამოუშვა საინფორმაციო ბროშურა, სადაც არის ჩამონათვალი იმ პრეპარატების, რომელიც დაშვებულია გამოყენებული იყოს სახლის პირობებში. აქვე შეგახსენებთ, რომ იქნება ის სასოფლო სამეურნეო, საოჯახო თუ სხვა სახის ქიმიური საშუალებები, მისი გამოყენებისას მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ წესები და რეკომენდაციები, რომელიც წამლობისას ჩვენი თუ ირგვლივ მყოფთა ჯანმრთელობისთვის აუცილებელია. აგროს სიახლეებმა მსგავსი რჩევები გასულ გადაცემაში უკვე შემოგთავაზათ. მათი ნახვა ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგროს სიახლეები ახლაც შეგიძლიათ. ერთად ვებრძოლთ აზიურ ფაროსანას. ჩვეულებისამებრ აგრომობილი საქართველოს რეგიონებს მედია კამპანიის ფარგლებში სტუმრობს. დღეს აჭარის სოფლებში შეხვედრებს გაჩვენებთ, რომელიც ადგილობრივი ფერმერების, მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისა და დარგის სპეციალისტების ჩართულობით მოამზადეთ. მედია კამპანია ერთად ვებრძოლთ აზიურ ფაროსანას გრძელდება. სამეგრელოს, გურიის, იმერეთის შემდეგ ჩვენ აჭარაში ვიმყოფებით და აქ ზემოსამების მაცხოვრებლებს ხვდებით. მათთან ერთად გავიგებთ ჩვენ რა ვითარებაა სოფელში აზიურ ფაროსანასთან დაკავშირებით, გამოჩნდა თუ არა უკვე მავნებელი. თითოეულად ჯერ მასიურად არა გამოჩენილი, მაგრამ ეხლა სახურავის ქვეშ არის ძალიან ბევრი. რა ვიცი, უნდა ვებრძოლოთ თითოეულა სახელმწიფო იმით უნდა იყოს ეს. დეიწამლოს უნდა. არის ახლა ხალხი არა წასულია ადგილზე არ არიან და უნდა დეიწამლოს მასობრივად, რომ მოისწროს. მეტი სხვა გამოსავალი არ არის. გასაგებია. სხვა მაცხოვრებლებთანაც გადავინაცვლოთ და ვკითხოთ მათაც თუ რა ვითარებაა. გამარჯობათ. თქვენ რომ გითხრათ? ყველას აწუხებს ახლა ფაროსანა ეს მარტო ჩემზე კი არ წყდება და ეს მთელ სოფელშია და მთელ საქართველოშია მოდებული და რა ვიცი ახლა ამ წუთში როგორც აღნიშნა პროფესორმა კაცმა თითოეულაა, მაგრამ ხო გამოდის უკვე ამინდები, დაცხება, დათმება, იგივე სიტუაცია იქნება, რაც შარშან იყო. და შეიძლება მეტიც. ხო და რა თქმა უნდა წამლობა უნდა ჩატარდეს. ყველა უნდა ვებრძოლოთ, მარტო თავრობა ვერ გააკეთებს. წამალი იქნება, რამე იქნება ჩვენი სახსრებით, ჩვენი აპარატები გვაქვს რაღაცა, დაგვირიგეს სოფლის მეურნეობიდან რაღაცა და კიდევ წამლით და
საინტერესოა გასულ წელს როგორი იყო ვითარება, თქვა ზიანი რამდენად იყო, თუ შეგიძლიათ რო გითხრათ გასულ წელს? ნამდვილად იყო ზიანი, თხილი, ნიგოზი და მრავალი ბოსტნეულიც კი გაანადგურა. ყველაფერი როგორი იყო ციტრუსებთან დაკავშირებით ვითარება? ციტრუსაც თითქმის შეეხო, მაგრამ მეტნაკლებად. წელს არ ვიცით როგორ იქნება. უფრო მეტად აი ხეხილი, ლეღვი საერთოდ რომ კრეფტი მაგალითად ყველა დღე ჩაგდებით 1-2 დროს ხო შარშან საერთოდ არ მიჭამია. საერთოდ არ ბალჭებული იყო? ვაფშე გაქრა. გაქრა საერთოდ. ეს კრა ფაროსანა. ლობიოზეც და ყველაფერზე, ნარგავზე, ახლა მანდარინზე სადაც მივიდა და მისი ბჭყალები დაასწო, იქ გამაგრებული იყო. მიხდებოდი რომ ისე გარჩევის დროს დაზიანებული იყო კანი. ჰაერის ტემპერატურა წელს სხვა წლებთან შედარებით საკმაოდ მაღალია, ანუ ამ პერიოდისთვის, დროის ამონაკვეთისთვის და მავნებელიც იწყებს ნელ-ნელა გამოსვლას. ჩვენთან ერთად არიან სპეციალისტები, რომლებიც უფრო მეტ დეტალს გვეტყვიან მავნებლის შესახებ, თუ რა პერიოდში გამოვა ის უფრო აქტიურად უკვე ბაღებში და რა ღონისძიებები იქნება გასატარებელი. მოგესალმებით. თუ შეგიძლიათ რო გითხრათ, ეხლა რა ვითარებაა რეგიონში მთლიანად, არა მარტო ამ სოფელში, ვთქვათ, რამდენად არის შეინიშნება უკვე აქტივობა? მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ ძირითადად ბუმი ეგრეთ წოდებული ველოდებით რო იქნება თვის ბოლოს და მაისის დასაწყისში აჭარის რეგიონის სრულებით მზად არის, ყავს 6 ერთეული მაღალი გამავლობის ავტომობილი და ასევე 25 ერთეული ტრაქტორი, რომელიც მზად არის, ასე ვთქვათ, კერის აღმოჩენის შემთხვევაში გავიდეს ადგილზე და ქიმიურად დაამუშავოს შესაბამისი მიწის ნაკვეთი. ასევე მიმდინარეობს იწყება საინფორმაციო კამპანიები აქტიური, ვინაიდანაც სწორედ აზიური ფაროსანის გარეთ მიგრაცია ეს არის ის მომენტი, როდესაც მოსახლეობა შეუძლია თავისი როლი, თავისი წვლილი შეიტანოს მასთან ბრძოლაში. და ამიტომ აუცილებელია მათი ინფორმირება და მათთვის იმ მეთოდების გაცნობა, თუ როგორ შეიძლება მათთან მექანიკურად ბრძოლა, ანუ აზიურ ფაროსანასთან. სამებაში შეკრებილების ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა შეწამლითი სამუშაოების განხორციელებას ეხებოდა. რა შეწამლავს სახელმწიფო და რას თავად ადგილობრივები? შეკითხვას აზიური ფაროსანასთან ბრძოლის შტაბის უფროსმა უპასუხა. სახელმწიფო სამი მიმართულებით აპირებს ბრძოლის ღონისძიებების განვითარებას. პირველი ეს არის ტყის ზოლების დაცვა. შარშადელმა გამოცდილებამ ცხადყო, რომ ტყეში იმალება საკმაოდ დიდი ნაწილი ფაროსანებისა. ამიტომ ჩვენი ვალია, რომ ტყიდან გამოსული ფაროსანებისაგან დავიცვა ჩვენი მოსახლეობა. მეორე მიმართულება ეს არის დიდი მასების შეწამლა და მოსახლეობისთვის დახმარების გაწევა. ეს იქნება სიმინდის ყანები, მანდარინის ყანები, სხვადასხვა პლანტაციები, რომელიც არის დიდი მასები და საჭიროებს სახელმწიფოსგან მხარდაჭერას. ასევე მესამე ეს არის მოსახლეობის ინფორმირება და მათთვის იმ მექანიკური ღონისძიებებისთვის, ასე ვთქვათ, მეთოდების სწავლება, რომელიც ასე ვთქვათ, არ არის ისე ვთქვათ, ხარჯებთან დაკავშირებული და თითოეულ მოსახლეს შეუძლია, ასე ვთქვათ, საკუთარი სახსრებით ებრძოლოს საკუთარ საკარმიდამო ადგილებში ფაროსანას. და რა თქმა უნდა, მოსახლეობის გარეშე, მოსახლეობა არის ყველაზე დიდი ძალა, მინდა გითხრათ, მხოლოდ სახელმწიფო ვერ უშველის ამ პრობლემას. ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის პრობლემა და დიდი მნიშვნელობა აქვს მოსახლეობის ჩართულობას. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის კამპანიაში ინფორმაციის გავრცელების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი ადგილობრივი თვითმმართველობებია. როგორც სოფელ სამებაში მერის წარმომადგენელი ამბობს, მავნებელთან ბრძოლის ღონისძიებების წარმატებულად განხორციელებისთვის ჯეროვანი და დროული ინფორმაცია მნიშვნელოვანია. თქვენ რამდენად ხართ ჩართული ამ სამუშაოებში და რა ტიპის ღონისძიებები მიმდინარეობს ამ ეტაპზე? პირველი მაინც საინფორმაციო ინფორმაცია მივაწოდოთ ფერმერებს, როგორ უნდა ებრძოლონ, რა ხერხებით ებრძოლონ. ჩავაყენოთ საქმის ყურში მოსახლეობა, როდის გამოვა ეს ფაროსანა მოქმედებას, როდის დაიწყებს კვერცხისდებას, როდის დაიდებს და ინფორმაციის მიწოდებაზე. რა კითხვები აქვს თქვათ ადგილობრივებს, რამდენად გაქვთ მათთან ხშირი კომუნიკაცია? ადგილობრივები არის ასეთი ეჭვი, რომ ფუტკარს ავნებს, მაგრამ აუხსენეთ იმ მეფუტკრეებთან ქონდა საუბარი, იქ ერთი დღით და ორი დღით ან ფუტკრის გადაყვანა სხვადასხვა საძოვარ ადგილებზე, ისევლე ადგილზე ჩაკეტვა ერთი დღით და ორი დღით და ასეთი რა. ძირითადად მაინც მეფუტკრეების პრობლემაა, რომ მეფუტკრეებს ეჭვი ეპარებათ, ფუტკარი არ დააზიანა. სოფელ სამებაში მეფუტკრესაც ვეწვიეთ. იაშა კახიძეს 300 ოჯახი ფუტკარი ჰყავს და რამოდენიმე თაობა სწორედ ამ დარგს მიყვება. მისი თქმით, მებაღე და მეფუტკრე ყოველთვის გამონახავენ საერთო ენას, თუ ერთმანეთთან კოორდინირებულად იმუშავებენ და აზიური ფაროსანით გამოწვეულ პრობლემასაც უფრო მარტივად დაძლევენ.
ნებისმიერი ყვავილის დამტვერვა უკეთესად ხდება, მოგეხსენებათ, როცა ახლო-მახლო ფუტკარი არის. ეგ კი არა და სხვა განვითარებულ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკის რაც მინახავს, ეხლა ინფორმაცია ძალიან ბევრია. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნუ ახლა ამერიკა დიდი ქვეყანა ბუნებრივია და ადამიანები, ფერმერები პირიქით მეფუტკრეებს იხმობენ მათთან, მათ ახლოს რო დააბინავონ ფუტკარი, რათა უკეთესად მოხდეს ამა თუ იმ ხეხილის დამტვერვა. ყველა მებაღე ფერმერმა აუცილებლად უნდა იფიქროს არა მარტო იმისთვის, რომ გადაარჩინოს თავისი ბაღი თუ სხვა ხეხილი, აუცილებლად უნდა იფიქროს იმაზე, რომ თუ მის მახლობლად, მის სოფელში არის ამ დარგის მიმდევარი ადამიანები, ანუ მეფუტკრეები, აუცილებლად კარგი იქნება თუ პირადადაც მივა და ვთქვათ შეატყობინებს, რომ აი თქვენ ფუტკარი ჰყავს, კი ბატონო, ძალიან კარგი, მაგრამ მე ბაღი მაქვს და ხეხილი მაქვს და სხვადასხვა რაღაც ნარგავები მაქვს და მე გადავწყვიტე, რომ შევწამლო ფაროსანას საწინააღმდეგოდ, აუცილებლად უნდა დაეკონტაქტოს მეფუტკრეს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, საერთო ენას გამონახავენ მეფუტკრეც და ის ფერმერი მებაღე, ვინც ამას გადაწყვეტს, ხო? ალბათ ეს არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი, თორე ეხლა თუ ფუტკარი ყავს ადამიანს და სხვა რაღაცა და უნდა შეწამლა, ბუნებრივია წინააღმდეგი ვერავინ ვერ წავა, მაგრამ უბრალოდ კოორდინირებაა საჭირო. სახელმწიფო ჩართულია და ძალიან კარგია, აი მობრძანდნენ კიდევ ერთხელ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ინფორმაციას გვაწვდიან, მაგრამ კიდევ ერთხელ ყველაფერი მაინც ადამიანებზე ჩვენზეა დამოკიდებული. ხო, სახელმწიფო თავისას გააკეთებს, მაგრამ ჩვენც ჩვენი უნდა ვიზრუნოთ და ვიფიქროთ. რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ფუტკარი და რა სირთულეებთანაა დაკავშირებული მათი მოვლა, გამოცდილი მეფუტკრე ამ თემებზე გვესაუბრა. საკითხებს მომდევნო გადაცემაში ფართოდ შემოგთავაზებთ. ამჟამად კი კვლავ იმ თემას დაუბრუნდებით, სულ როგორ უნდა მოვიყვანოთ უხვი მოსავალი და ამავე დროს მივიღოთ საუკეთესო თაფლიც. პარალელურად კი ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას. სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით მეფუტკრე ია შაკახიძეს აჭარის აგროექსტენციის სპეციალისტი ზურაბ ვაშანიძე ესტუმრა. აჭარაში შექმნილი არის ფაროსანთან ბრძოლის საკოორდინაციო შტაბი. მას აქვს მკაცრად გაწერილი გრაფიკი თუ რომელ სოფელში როდის უნდა მოხდეს შეწამლვა, ამასთან დაკავშირებით ისინი აცნობებენ ადგილობრივ ხელისუფლებას და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ვალდებული არიან, რომ ეს შეტყობინებები მიიტანონ ყოველ მოსახლეობასთან და ყოველ განსაკუთრებით მეფუტკრეებთან. ერთი დღით ადრე ეს აუცილებლად მოხდება ამის შეტყობინება და ყველა მეფუტკრე ვალდებულია თუ როგორ აუხსნიან მას, თუ რა პრეპარატით ხდება მისი დამუშავება. არის თერმული დამუშავება, მაგალითად თერმული ნისლით დამუშავება და არის ინდივიდუალურად თვითონ მეფუტკრეების მიერ დამუშავება ამ ბაღების. ამასთან თუ ხდება თერმული დამუშავება, ამ შემთხვევაში ყველა მეფუტკრე ვალდებულია იმ ტერიტორიაში, სადაც დამუშავება ხდება, თავიანთი ფუტკარი მაქსიმალურად შეეცადონ, რომ იმ პერიოდში ეს მოხდება დილის საათებში, საათის 10 საათამდე მოხდება ამის დამუშავება, რომ საათის 10-მდე და მას შემდეგ დამუშავებიდან კიდევ რამოდენიმე ხანს სანამ ნისლიდან გაიფანტება, ამ პერიოდში მაქსიმალურად ფუტკრებს შეუზღუდონ ფრენის არეალი. ან ჩაკეტონ ფუტკარი და მას მეფუტკრეებმა იციან თუ როგორ უნდა მოახერხონ ეს, როგორ უნდა ჩაკეტონ, უნდა მისცენ აუცილებლად წყალი იმ პერიოდში, რომ ფუტკარს არ შემოაკლდეს და მაქსიმალურად შეზღუდონ ფუტკრების ფრენა გარემო პირობებში. ანუ ამ შემთხვევაში საფრენები უნდა დაუხშონ, ხო? საფრენები უნდა დაუხშონ, უნდა დახურონ ზემოდანაც შესაძლებლობის ფარგლებში, მაგრამ უნდა მისცენ საშუალება, რომ ფუტკარი შიგნით არ მოიხრჩოს. მაქსიმალურად უნდა შეეცადოთ. თუ ამას ვერ შეძლებენ, იმ შემთხვევაში აუცილებელია, რომ ფუტკარი გაიყვანონ იმ ტერიტორიიდან დროულად. მოახერხონ მათი ფუტკრების გაყვანა დროულად. ეხლა რაც შეეხება ამ პერიოდს და დღეის ვითარებაში ყვავილი უკვე ციტრუსოვნების აკაციისა გამოსვლას იწყებს და წამლობაც შეხდება იმ პერიოდში, როდესაც ეს ყვავილობა დამთავრდება. ამ პერიოდში შეხდება წამლობებიც. ანუ იმ პერიოდში, როდესაც ფუტკარი აქტიურად მუშაობს, თქვათ იგივე ციტრუსის ბაღებში შეწამლა არ მოხდება. მაშინ არ მოხდება. არ მოხდება შეწამლა. თუ ამ პერიოდში უკვე გადაიყვანენ მეფუტკრეები აკეთებენ ამას, რომ გადაყავთ უფრო შემდეგ უკვე სხვა ყვავილოვან მცენარეებთან დაკავშირებით, უფრო მაღალ ზონაში, სადაცაა წაბლის ყვავილის გამოსვლის პერიოდი, ამის შემდეგ, აი ამ შემთხვევაში უკვე თვითონ თავისთავად უსაფრთხოდ იქნებიან, მაგრამ თუ თერმული ნისლით არ ხდება დამუშავება და ხდება ინდივიდუალურად, იმ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ დაამუშავოთ თქვენი ბაღი საღამოს პერიოდში
იმ დროს, როდესაც არის უფრო აი ყურადღება უნდა მიაქციოთ ყველაფერს, რომ არ იყოს ქარის მოძრაობა შეწამლვიდან საფუტკრის მიმართულებით. 50 მეტრის მანძილზე ეს შეწამლვა საერთოდ არაა რეკომენდებული, არ უნდა შეწამლოთ მის გარშემო, საფუტკრის გარშემო 50 მეტრიდან და თუ მაინც აუცილებელია შეწამლვა, უნდა მოახდინოს საღამოს საათებში. აგრარული ექსტენციის განყოფილების უფროსის თქმით, მას შემდეგ რაც ბაღებში წამლობას განვახორციელებთ სპეციალური სუნის გამო ფუტკარი შეწამლულ ტერიტორიებს გარკვეული დროის განმავლობაში გამოსაკვებად აღარ იყენებს. ფუტკარი იმ სცენარეზე არ მივა, სადაც შეწამლულია, ის თავისთავად სუნი აქვს, გარკვეულად თვითონ ფუტკარიც მოერიდება ამას, მაგრამ იქ ფუტკარს არაფერი არ ესაქმება უკვე იმ სცენარეზე, სადაც ყვავილია. ინდივიდუალური დაწამლვა რო ბრძანეთ, ესეც თერმულია თუ სხვა პრეპარატი? ეს არის ტრაქტორებით, ზურგსაკიდი აპარატებით შეწამლვა, როდესაც გარშემო მყოფი მიბაღეები წამლავენ ინდივიდუალურად. ან სახელმწიფოს მხრიდან ტრაქტორი თუ შებოვა, აი მაშინაც. კი ბატონო, და პირველ შემთხვევაში თქვა, აი თერმული შეწამლის დროს რამდენი პერიოდია საჭირო? გეუბნებით, თერმული პერიოდი დამუშავების პერიოდში ეს მოხდება დილის საათებში, როდესაც ნისლი გაიფანტება. და ეს დაახლოებით რამდენ დროში იფანტება ეს პრაქტიკაში როგორ? დაახლოებით 9 საათი გაჭირდება და შემდეგ როცა მწყლარდება სიტუაცია შეგიძლიათ გამოვხატოთ. და მეორე შემთხვევაში ინდივიდუალური? მეორე შემთხვევაში საღამოს ხანს უნდა მოხდეს, თქვენ სამეზობლოდ მაქსიმალურად უნდა ის რამდენ ხანს გრძელდება იმის ის დილისთვის უკვე გამშრალი იქნება და თავისთავად ფუტკარს იმ პერიოდში უკვე არ სჭირდება ძალიან შეზღუდვა. იმიტომ წაღანაც აღნიშნე და კიდევ გეტყვით რომ ეს პრეპარატი 15-ჯერ უფრო ნაკლებად ტოქსიკურია ვიდრე ის პრეპარატები, რასაც რომ მეციტრუსეები იყენებდნენ ციტრუსების შესაწამლად და თუ ბაღში, სადაც აი იწამლება, იქ მაქსიმალურად უნდა მოხდეს თუ ყვავის ყვავილოვანი მცენარეები თუ არის ბაღში, იმის ადრეულად უნდა მოხდეს იმისი გათიბვა, რომ ბაღში არ იყოს ყვავილოვანი მცენარეები. ამასაც აქვს დიდი მნიშვნელობა. როგორც მეფუტკრე ამბობს, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გავრცელებულია ინფორმაცია, რომ აზიური ფაროსანას წინააღმდეგ შეწამლვის სამუშაოების განხორციელების დროს ფუტკარი მოიწამლა და ზოგიერთ შემთხვევაში მას ოჯახების განადგურებაც მოჰყვა. აგრარული ექსტენციის განყოფილების უფროსის თქმით, თუ ფერმერები შესაბამის წესებსა და რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, შეწამლვა ფუტკრისთვის უვნებელი იქნება. არის შესაძლებელი, მე ამას არ გამოვრიცხავ, ამის შედეგად მოხდეს ფუტკრის ოჯახების დაღუპვა იმ შემთხვევაში, თუ არ დაიცავენ იმ ნორმებს, რაც რო აუცილებელია ფუტკრის სკების შენარჩუნებისათვის. ძირითადი რეკომენდაციები არის ეს მეფუტკრეებისთვის ქარს უნდა მიაქციონ ყურადღება ქარის თქვა სიჩქარეს, უნდა დაუხშონ საფრენები, უნდა მოარიდონ შეძლებისამებრ 50 მეტრის რადიუსით შესაწამლა არეალს, უნდა მოხდეს გათიბვა თქვა ყვავილოვანი მცენარეების რაც იქნება თქვათ ძირს ნიადაგზე და მოკლედ ყველაზე კარგი გამოსავალი არის მაინც ალბათ შეწამლის პერიოდში გადაყვანა ფუტკრის. კი, ეს ერთადერთი და ყველაზე უვნებელი მეთოდია. კი, თქვენ აი რამდენად თქვათ თუ ამ სოფელში მოხდება შეწამლვა, რომელ ხერხს მიმართავთ, რას ფიქრობთ? მე ფუტკრისთვის მე ვფიქრობ აი ინდივიდუალური შეწამლვა უფრო მე ვფიქრობ მისაღები უნდა იყოს. მაგრამ ახლა რამდენადაც ბრძანა ბატონმა 50 მეტრ რადიუსში, ახლა ჩვენ საკუთარი ბაღი, ისედაც ბაღში გვილაგია ეს ფუტკარი, ხო, ასე რომ პირდაპირ ვიტყვი რომ მე მირჩევნი ამ შემთხვევაში ბაღი თქვათ არ შევწამლო, მანდარინი, იმიტომ ძირითადად ციტრუსია, ვინმე თქვათ ფუტკარს რაიმე ზიანი მოაყენა. და ახლა თუ მასიურად დაიწამლება ეგრეთ წოდებული თერმული შეწამლით, ბუნებრივია ამის წინააღმდეგი ვერ წავა ფუტკრე, იმიტომ რომ სხვა სცენარის გადარჩენა უნდა. მაინც ნაკლებად მოხდება თერმული დამუშავება. ამ სოფელში და ამ თერმონისლით დამუშავება ამ რელიეფებში, ხო. ხო, ასე რომ ალბათ კი არა ინდივიდუალური მე ვფიქრობ ჯობია და ყველა მეფუტკრე გაითვალისწინებს ამას. გადაყვანით გადაგყავთ ფუტკარი? კი, აუცილებლად. გადაყვანით. ხო, თქვენ წაღან ბრძანეთ ზუსტად ეს ყვავილობა როცა მთავრდება, თუმცა ახლა წელს ცოტა ნაადრევათა ყვავილი გამოსული, და ფაროსანაც ცოტა ნაადრევად გამოვა შედარებით. ხო, და მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში უკვე პირველ რიცხვებში გადაგვყავს აჭარისწყლის ხეობაში. ხერთვისი ასეთი სოფელი. აი იქ ვატარებთ ძირითადად, ხო. აი ამ პერიოდს დაემთხვევა ბუნებრივია მეფუტკრე არ დაზარალდება.
ახლა ყველამ ვიცით რომ ეს როგორი დარგია, ძალიან დიდი შრომატევადია და ბევრი ოჯახები ამ დარგით ირჩენს, ასე ვთქვათ, არჩენს ოჯახს, მეტნაკლებად, ხო? არა მარტო დარგზე საუბარი, არამედ ფუტკარი ერთ-ერთი აუცილებელი მწერია დამტვერვისათვის ყოველოვანი მცენარეების და მარტო აი ამით არ შემოიფარგლება, ეს აუცილებელია და ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ, როგორც მეფუტკრეებმა, ასე სახელმწიფო მოხელეებმაც, რომ გადავარჩინოთ ფუტკარი, გადავარჩინოთ ამ. აქ მთავარი მაინც ის არის, ახლა თქვენ ძალიან კარგად ხსნით და ინფორმაციას აწვდით, მთავარია რომ აი ვინმე ფერმერმა არ მოინდომოს დამოუკიდებლივ თქვა რაღაც ამ პრეპარატის შემოტანა. აი ეგ არის მთავარი. ხო გავუთხილებლად. ეს მოხდება აუცილებლად, ამას ვერ გავექცევით, მაგრამ თქვენ მაქსიმალურად თქვენს ირგვლივ სამეზობლოში უნდა თხოვოთ მეფუტკრეებს, რომ ფერმერებს, რომ მაქსიმალურად მოგაწვდიონ ინფორმაცია, რომ თქვენც იყოთ საქმის ყურში, რომ რა ხდება და როგორ. როდის აპირებენ შეწამლოს და მაქსიმალურად და თხოვოთ, რომ საღამოს პერიოდში შეწამლოთ თქვენს გარშემო და ახლა აქ რო ვუყურებთ, თქვენ დიდი საშიშროება არ გემუქრებათ, იმიტომ რომ ფაქტიურად თქვენი საფუტკრე მეურნეობა. როგორც აღინიშნა, მებაღეებსა და მეფუტკრეებს შორის კოორდინაციაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი ადგილობრივ თვითმმართველობებს აკისრია. მოსახლეობა, რომელიც მეზობლად არის მეფუტკრის, ის ყველა ნათესაობა, მეზობლობა აუცილებლად ინფორმირებული არიან, რომ ამ დღეს მაგალითად იწამლება ეს და ეს უბანი და ეცადონ, რომ ფუტკარი რამდენად 2 საათით, 3 საათით, 4 საათით რაზე. იმიტომ რომ ერთით გაკეთებით მეორე არ უნდა ვაზიანოთ. დარგის სპეციალისტების და ადგილობრივი თვითმმართველობების ჩართულობით სოფელ სამებაში ადგილობრივები აცნობიერებენ კოორდინირებული მუშაობის როლს. მეფუტკრეობას ამ სოფელში დაახლოებით 300 ოჯახამდე ფუტკარი ყავენ. ხო და ეს ფუტკარს თუ წინასწარ ერთი დღით ადრე უნდა გავაფრთხილოთ მეფუტკრეები, რომ ხვალე მაგალითად იწამლება და იგინი თავის სომას მიიღებენ. თუმცა სხვა მეტი გამოსავალი არ არის. მე მახსოვს კომუნისტების დროს ჩინეთში ბეღურაჩიტები გაწყვიტენ, მაგრამ იმ წელიწად მოსავალი ვერ მიიღენ და მე დაშენდა ხელმეორედ. და ფუტკარი არის ყველაფერი ჩვენს და შეჯვარებას მაგი აკეთებს და კიდე არ კიდე ეს უნდა გავაფრთხილოთ დროს. აჭარის სოფლის უხუცესი ამბობს, რომ გასულ წელს მოსახლეობაში ნაკლები ინფორმაცია იყო. წელს კი ადგილობრივები პრობლემასთან გასამკლავებლად უფრო მეტად მომზადებულები არიან. წელს მაგალითად ჩემის აზრით მეტი იქნება ფაროსანა ვინემ შარშან. წელს რო ახლა მაგალითად არის ასეთი არ იყო შარშან. რომ ინფორმაცია როგორც წელს არის ისეთი ინფორმაცია არ იყო და ეს ძალიან დადებითი მხარეა. დაუშვათ შედეგს გამოიყოფს მე მგონი. უნდა ვებრძოლოთ ყველა, სახელმწიფომაც და ყველა ფერმერმაც. ადგილობრივები ამბობენ, რომ მოსავლის გადარჩენის მიზნით მზად არიან აზიური ფაროსანას წინააღმდეგ სამუშაოები აქტიურად ჩაატარონ. აგრომობილის რეგიონებში ვიზიტისას ხშირად შეხვედრია სოფლები, რომელშიც მიტოვებული სახლები და საკარმიდა მონაკვეთებია. მსგავსი ადგილების შეწამლისთვის მოსახლეობა მოხალისეთა ჯგუფებს ქმნის, რომლებიც წამლობით სამუშაოებს ახორციელებენ. იგივეს აპირებენ სოფელ სამების მაცხოვრებლებიც. ჯგუფი თუ საჭირო გახდება, პრობლემა არ არის და ახალგაზრდობა არის, ჩვენ ვართ, აგერ უხუცესები არიან, ხელმძღვანელობას ჩაატარებენ და ერთი დღე, 2 დღე, 3 დღე ჩვენთვის არაფერს არ წარმოადგენს, ოღონდ ვებრძოლოთ ამ ფაროსანას. თუ არა ოჯახში ვინმე დავეხმაროთ უნდა და ვაიძულოთ უნდა, კიდე არ კიდე ეს ბაღი იქნება, ხეხილი იქნება, რა იქნება, შევწამლოთ უნდა, რომ ის გავცელდება, მე გადმოაისი ვახით. განცხადება გვაქვს დაწერილი შესაწამლ აპარატზე. ჩვენ გვაქვს პატარა, მაგრამ არის 70% სახელმწიფო იხდის, ეს ძალიან დიდი დახმარება იმაში ეს შესაწამლი აპარატი შესაწამლი აპარატი, ხო და იმას ველოდებით დღესდღეობით გავიგერო უკვე არის მოსული, ყველას ერთად ვერ მიცემენ, გადმოგირეკავთ და ჩამოხვალთ წაიღებთო. ეს დიდი დახმარება იქნება, იმიტომ რომ 100 მეტრო სივრცეზე ყველაფერს დაწამლი დაუშვათ საკარმიდა მონაკვეთზე და იმას აქ ურიკი რა ქვია, სადაც კიდე იქ წაიყვან და
სამებიდან აგრომობილი სოფელ ახალშენისკენ გაემართა. ჩვენი რესპონდენტი ომარ მიქელაძეა, რომელსაც საკუთარ ბაღში კივის, ლეღვისა და მოცვის კულტურები აქვს. რამდენიმე კულტურა გაქვთ გაშენებული, მათ შორის კივი, მოცვი, წეგამ საუბრობდით მსხალზეც. შარშან რას მიაყენა ყველაზე დიდი ზარალი ამ აზიურმა ფაროსანამ? უფრო მეტად ლობიოს, კიტს, ხეხილს. ხო, ციტრუსაც სამჩნევად ზიანი მიაყენა და ჯერჯერობით ახლა ეს კულტურები უფრო დააზიანა. ხო, დანარჩენი ახლა გამოკვლევებია საჭირო რომ კიდე რას მიაყენა ზიანი, მაგრამ უმეტესად ეს კულტურები რომელიც დააზიანა. ამ შემთხვევაში აი კივის კულტურასთან დაკავშირებით იყო პრობლემები? შეამჩნიეთ ხო ფაროსანა? ხო, ნაკლებად. ცოტა გვიან შემოდის ეს კივის ნაყოფი ნოემბერში. ხო და შედარებით იმ დროს უკვე მიძინების პერიოდი აქვს და ვერ დააზიანა. შედის სახლებისკენ. ხო, ვერ დააზიანა. ახლა არის აპრილის შუა. და ჰაერის ტემპერატურებს როგორც ვატყობთ, საკმაოდ თბილა რა, გასულ წლებთან შედარებით ამ პერიოდისთვის. რას ამჩნევთ, რამდენად არის აქტივობა ფაროსანასი? უკვე თითქმის იწყებს, მაგრამ ახლა როგორა იცი, ჩვენც მექანიკურად ვაზიანებთ, რაც გამოდის, თუ ხედავთ, ვაზიანებთ, მაგრამ შეიძლება არ ჩანს და ისეთი იგიც არის, რომ დაფრინდა სხვაგან და ვერ ხედავთ. მაგრამ რაც ჩანს, კიდე არის ჯერჯერობით და მაგერ რომ მრავლდება სასწაულად და 1-200 წელს რომ იმატებს და მაგრამ ჯერჯერობით ასე მდგომარეობა ჩანს, არის ფაქტიურად, ჩანს კიდე. ანუ ვცდილობთ ახლა პირველ ეტაპზე რომ მექანიკურად გაანადგუროთ, რაც შეიძლება მეტი. რასაც ხედავთ, თუ გავანადგუროთ. აი სწორედ ეს მაინტერესებს, თქვათ, ნაწილის მოსაზრება არის ის, რომ სახელმწიფოს მხრიდან უნდა მოხდეს შეწამლა საერთოდ ერთიანად და თქვათ, დიდი ტერიტორიები შეიწამლოს, ნაწილი ამბობს, რომ თვითონ მოსახლეობაც აქტიურად უნდა იყოს ჩართული. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება დავამარცხოთ ფაროსანა რა გზებით? როგორც ისე იგი სახელმწიფო საერთო შეწამლაც უნდა მოხდეს, ისე იგი ერთობლივად. ხო, ცალკე მოსახლეობაც ვერაფერს ვერ გააკეთებს. ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ შენ შეგიწამლია და სხვა არ წამლის დაუშვათ. ეს გადავა იქეთ, ის გაჩერდება, ეს წამალის ძალა დაეკარგება, ისე გადმოვა და იმოძრაებს და ვერ განადგურებ. ტყის მასივიც უნდა შეიწამლოს, ეს კერძო დაუშვათ ეს აგრები, ბაღჩები, ყველაფერი უნდა შეიწამლოს და ცოტა ამით შეიძლება რაღაცას მივახციოთ. ხო ხედავთ, ამერიკაში და ევროპაში 12 წელიწად ებრძვიან და კიდევ ვერ განადგურეს და ახლა საქართველოში მაგას უცებ ვერ მივახცევთ. მე ასე ვფიქრობ რა. შერეულ მეურნეობასთან ერთად ომარი მეფუტკრეობასაც მისდევს. ჩვენ დავინტერესდით, რამდენად ჰქონდა ფერმერს ინფორმაცია წამლობის დროს ფუტკრის დაცვის მეთოდებთან დაკავშირებით. თქვენ როგორც ვიცი ყავთ ფუტკარიც, ხო? და ჩვენ წინა სოფელში, სადაც ვიყავით, იქაც ვიყავით მეფუტკრე ფერმერთან, რომელსაც ვესაუბრებოდით მნიშვნელობაზე, რომ სოფელში თვითონ მოსახლეობაც ერთმანეთთან კოორდინირებულად ახდენდეს შეწამლით სამუშაოებს, რომ არ დაზიანდეს ფუტკარი. თქვენ რამდენად ხედავთ ამის მნიშვნელობას, რომ თქვათ, თქვენ ყავთ ფუტკარი და თქვენმა მეზობელმა დაიწყოს წამლობა, ხო არ იქნება ეს პრობლემა გაუფრთხილებლად თქვათ მან რაღაც საერთოდ როგორ ასაქმე იცი, გინდათ კომუნისტების დროს, გინდათ ახლა, ყვავილობის პერიოდში საერთოდ შეწამლა დაუშვებელია. გინდა ციტრუსის, გინდა კივის და თხილი ხოა, თხილი რომ სადაც იმ დროს გამონასყრები რომა, იმ დროს იწამლება. ახლა შეწამლა არ შეიძლება. ის წამლობა მიდის ყვავილობამდე. ყვავილობის პერიოდში არ შეიძლება წამლობა. მაშინ ფუტკარი მიდის იმ ყვავილთან და იკვდება. ყვავილობა რომ დამთავრდება, მე რო შეწამლო, ფუტკარს იმდენ ზიანს არ მიცემს. თვითონ ფუტკარი აღარ მიდის, ხესთან რომელსაც ყვავილი არა. დაკლო მოსახლეობა, ადგილობრივი თვითმმართველობა და დარგის სპეციალისტები. ეს ის ერთობლივი მექანიზმია, რომელთა სინქრონული მუშაობითაც აზიურ ფაროსანასგან მიღებული ზიანის შემცირება უფრო ეფექტურია. რა თქმა უნდა, ადგილობრივ თვითმმართველობაზეა დამოკიდებული, როგორ წაიყვანს ამ ყველაფერს რა. თუ ეს ზერელეთ, როგორც იტყვიან, ასე არა ადგილზე მისვლით, არა შეხვედრით, ზეპირად ეს არაფერი არ გამოუვა. ყველანაირად ინფორმირებას ვუკეთებთ მოსახლეობას, რომ მოსახლეობიდან მხარდაჭერა გქონდეს და ეს მხარდაჭერაც არის. თქვენს დარწმუნდით დღეს, რომ ყოველი მოქალაქე მზად არის, რომ ამ მავნებელს ებრძოლოს ყველა მათი ხერხით რა. ხო, ესე იგი, სოფლებში დაახლოებით 5-6 ადგილას, არა ერთ ადგილას რომ მოუყაროთ მოსახლეობასთან მივდივარ ჩვენ. და ყოველ მოსახლეობა, ყოველ უბანში, ყოველ დასახლებაში მოსახლეობასთან გვაქვს ინფორმირება.
აგრომობილი საქართველოს რეგიონებში ვიზიტს განაგრძობს. ჩვენი მომდევნო გადაცემა სამცხე ჯავახეთში არსებულ ვითარებაზე მოგითხრობთ. მართალია გასულ წელს საზიური ფაროსანა მხოლოდ ერთეულ შემთხვევებში გამოჩნდა აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ კი კახეთში და მისგან მიყენებული ზიანიც არ დაფიქსირებულა, თუმცა რა პრევენციული ღონისძიებების გატარებაა შესაძლებელი, თემაზე მაუწყებელთა ალიანსის წევრი ტელეკომპანია გურჯაანის ეთერით დისკუსია ჩატარდა. ტელეკომპანია გურჯაანის ეთერში დარგის სპეციალისტებთან და აგრონომთან ერთად მონაწილეობა ფერმერმაც მიიღო. ფაროსანა ბინადრობს უფრო დასავლეთ საქართველოში, ჩვენთან ნაკლებად აღმოსავლეთ საქართველოში, თუმცა შემინიშნავს. განსაკუთრებით შემინიშნავს ვაშლატამაზე. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვაშლატამის ძალიან ძლიერი მტერი არის თხირზე. თქვენ თხილიც მოყავთ? ცოტა პატარა რაოდენობით მაქვს თხილი, პატარა რაოდენობით. მას აღნიშნავდი, რომ ეს ფაროსანა არის 12-17 მმ-ის სიგრძისა, განიერი, მოყავისფრო. ეს თქვენი დაკვირვები? დიახ, ჩემი დაკვირვები და აქვს ძალიან ძლიერი ხორთუმი. მას შეუძლია გაჩვიდოს ისეთი ძლიერი მასა, როგორიც არის თხილიც კი. და რას აკეთებს? აი ჩემი დაკვირვებით მე უფრო პრაქტიკულად დიახ, საინტერესოა რა თქმა უნდა. თვითონ პრაქტიკაში რამდენჯერმე შემიჩნე ის და დულუპიტაც კი ვაკვირდებოდი. ხრეტამს თხილს, ამხალა ძლიერ მასას, ვაშლატამას, ყლორტებს და იქიდან კი არ ჭამს, წვენებსაც სწოვს ამას. აი მე ესეთი დასკვნა გამოვიტანდი. ალბათ სწორი უნდა იყოს. წვენებსაც ჭამს, წოვს ამას და ახლავს, მე აფუჭებს, ალპობს ამადამ. დისკუსიის მსვლელობისას საუბარი წამლობის კულტურასაც შეეხო, როგორც ფერმერი ამბობს, დასავლეთისგან განსხვავებით აღმოსავლეთ საქართველოში შეწამლის კულტურა სხვადასხვა ხეხილსა თუ ბოსტნეულზე გაცილებით მაღალია. ამან კი შესაძლოა ფაროსანასგან მიყენებული ზიანი საგრძნობლად შეამციროს. აღმოსავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით გურჯაანის რაიონში, ძალიან ხშირად იწამლება ატემები, ვენახები, აი რომ შეხვათ სოფელში, თუ გინდა ჩვენთან ჯუმლაყის სოფელში და გახვათ მინდორში შხამების სუნიათ არის რა და იწამლება ძალიან ხშირად მოსავალი და ვფიქრობ, რომ ამას გაურბის ეს აზიური ფაროსანა. სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლის განცხადებით, აზიური ფაროსანა გლობალური გამოწვევაა და მასთან ბრძოლაში ყველა უნდა იყოს ჩართული. ის არის ინვაზიური მამნებელი, რომელიც 300-ზე მეტი სახეობის მცენარეს აზიანებს, როგორც სასოფლო-სამეურნეო კულტურებს, ასევე ტყის და დეკორატიულ მცენარეებს. აზიური ფაროსანა ეს გლობალური გამოწვევაა და ამიტომ მისი ნამდვილ ყველანი უნდა ვიყოთ ჩართული ბრძოლაში. აზიური ფაროსანა მის სამშობლოში, სადაც წარმოიშვა იაპონია, ჩინეთი, კორეა, იქ საფრთხეს არ წარმოადგენს, რადგან მას ყავს ბუნებრივი მტერი იაპონური კრაზანა. იაპონური კრაზანა კვერცხებს დებს აზიური ფაროსანას კვერცხებში, შემდეგ იქიდან გამოჩეკილი იაპონური კრაზანას ნიმფები იკვებებიან აზიური ფაროსანას კვერცხის შიგთავსით. იმისთვის, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტში აზიური ფაროსანას გავრცელებისა და აქტივობის მონიტორინგი მოხდეს, უკვე დამონტაჟდა ფერომონიანი დამჭერები, რომელთა მონიტორინგიც უკვე აქტიურად მიმდინარეობს. გურჯაანის მუნიციპალიტეტში თითქმის ყველა სოფელში განთავსებულია 230 ფერომონიას ხერხჭერი მთლიანად და შევეცადეთ, რომ ძირითადად ეს იქნება სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, ტყისპირა ზოლები, ქარსაცავი ზოლები და თვითონ მოსახლეობაში ძალიან მოგვეცვა ეს ტერიტორიები და ჯერჯერობით ვატარებთ მონიტორინგს, ახლა მოსახლეობაც ვიკავშირდება, გავდივართ, ვნახულობთ, რომელიც ფაროსანას მსგავსი ჩვენთან 35-მდე სახეობა გავრცელებული და ჯერჯერობით აზიური ფაროსანა არ დაფიქსირებულა გურჯაანის ტერიტორიაზე. ანუ წინასწარი ინფორმაცია უკვე მიიღეთ? კი, წინასწარი ინფორმაცია გვაქვს, ჩვენ მე თვითონაც ვამოწმების მივდივარ, სადაც განთავსებულია ეს ფერომონები. რა ინფორმაცია აქვთ მავნებლის შესახებ ადგილობრივებს და შენიშნეს თუ არა აზიური ფაროსანამ, თემაზე გამოკითხვა ტელეკომპანია გურჯაანმა მოამზადა. სამწუხაროდ თვითონ არის კახეთშიც გავრცელდა, რომ მასიურად იყოს არ შემინიშნია. მე მაგალითად ესეთი კულტურა მაგალითად თაატამზე არ შემიჩნია, სახში კი ვნახე სოფელში. არა, ისეთი რაოდენობით არ არის, რომ ბრძოლა გამოუცხადო. ვნახე რამოდენიმე ლოგინში ვნახე, ხეებზე ვნახე.
ნახე გარეთ, რა ვიცი. უკალი მე ის რა თქმა უნდა, მაგრამ აი დიდი რაოდენობით რო ვთქვა, რომ დიდი რაოდენობით ვნახე არა. ვნახევი რა ბავშვი ისე შეგვიშინა, აი ლოგინში იყო იქ და არც რა მოვკლავ ხოლმე შვილობა, სხვას რას ვზავ, არც არაფერს. რა ვიცი, რით უნდა ვებრძოლო. და ისე რომ არ გავახარებ და ცოცხალს არ დავდებ, 100%-იანია. მე არ მინახია და სხვები მეუბნებიან, რომ დაგვინახია ჩვენო. მე პირადად არ დავინახია. ასეთი ფაროსანას გავს. და ძალიან ცუდი სუნი აქვს ხოლმე ჩვენთან რომელიც იყო ადგილობრივი. მაგრამ აზიური ფაროსანა უფრო სხვანაირია ფერით, განსხვავდება სიარულით, უფრო აი შესამჩნევია გამხმარხეს ფოთოლს ფერია და რა ვიცი არ შემინიშნა. დისკუსიის მსვლელობისას რუსეთის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა მოსახლეობას ფაროსანას აღმოჩენის შემთხვევაში ცხელ-ხაზე დარეკვა ურჩიეს. თუ შენიშნავენ აზიური ფაროსანას ამ ვერ გაეკოვიან მის იდენტიფიცირებაში ნამდვილად ის არის თუ არა, დაგვიკავშირდნენ დარეკვან სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცხელ-ხაზე 15 ნოემბერზე. ან მოგზაურდნენ ნებისმიერ თითოეული მუნიციპალიტეტში არის რუსეთის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი ფიტოსანიტარი, რომელიც დაგეხმარებათ ამ მავნებლის იდენტიფიცირებაში, მოგცემთ შესაფერის რეკომენდაციები. ადგილობრივი ფერმერებისა თუ დარგის სპეციალისტების ჩართულობით აზიური ფაროსანას შესახებ მსჯელობა მოუწყებელთა ალიანსის წევრ ტელეკომპანიებში კვლავ გაგრძელდება. ჩვენ აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის თემას მომდევნო გადაცემაშიც დავუბრუნდებით. მავნებელთან დაკავშირებით ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში მოგწერეთ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აქვე შეგახსენებთ, რომ მედია კამპანიას ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებებს. დღეს კი მიამით გემშვიდობებით. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს centris web გვერდზე jrc.gr, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემებსაც ნახავთ. ნახვამდის.